პროფესორმა ლექციის დაწყებამდე ჯიბიდან 100 დოლარიანი კუპიურა ამოიღო და ყველას დასანახად მაღლა ასწია. დარბაზში 200-მდე სტუდენტი იჯდა. პროფესორმა იკითხა: ასწიეთ ხელი, ვისაც გინდათ ამ კუპიურის მიღება. ყველამ ასწია ხელი. პროფესორმა დაჭმოჭნა ფული და ისევ იკითხა: ვის გინდათ ამ ფულის მიღება? ხელი ისევ ყველას აწეული ჰქონდა. მაშინ თქვა პროფესორმა: ნახეთ, რას გავაკეთებ ახლა. დადო კუპიურა იატაკზე, ფეხით გათელა, აიღო და ისევ იგივე იკითხა. ხელი ისევ ყველას აწეული ჰქონდა. ძვირფასო მეგობრებო, განაგრძო პროფესორმა, ახლა თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი გაკვეთილი მიიღეთ. მიუხედავად ყველაფრისა, რაც მე კუპიურას გავუკეთე, თქვენ მაინც გინდოდათ მისი მიღება, რადგან მას ფასი არ დაუკარგავს. ცხოვრებაშიც ანალოგიურად ხდება. ამ 100 დოლარიანის მსგავსად, ჩვენ ხშირად გვემჩნევა ნაიარავები და ჭრილობები. განვიცდით ვარდნას და დამცირებას. ადამიანი ასეთ დროს თავს უსარგებლოდ და განადგურებულად თვლის, მაგრამ გახსოვდეთ, რაც არ უნდა მოხდეს, თქვენ არასდროს დაკარგავთ ფასს. სუფთა ხარ თუ დასრული, გატეხილი თუ წაქცეული, თქვენ ყოველთვის შეუფასებელი იქნებით მათთვის, ვისაც უყვარხართ. თუ მოგეწონათ ჩვენი ვიდეო, დაწერეთ კომენტარებში 100. თუ აქამდე თვალს არ გვადევნებდი, შეიძლება მეტად ვეღარც გვნახო. ამიტომ გამოიწერეთ ჩვენი არხი და არ გამოტოვოთ შემდეგი დღის რჩევა.